10 წელი პრეზიდენტად და 8 გამოსვლა გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან მიხელ სააკაშვილი გაეროში პირველი პირის რანგში ახლა ბოლო გამოსვლისთვის ემზადება, თუმცა მანამდე საერთაშორისო საზოგადოების წინაშე გაკეთებული განცხადებების ქრონიკა. არქივს დღეს ლევან ფოჩუამ გადახედა. ლევან, რა საკითხებზე აკეთებდა პრეზიდენტი ძირითადად აქცენტებს? საქართველოს პრეზიდენტის თითქმის ყველა სიტყვა გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველო-რუსეთის ურთიერთობებს ეხებოდა. ჩვენ პრეზიდენტის გამოსვლის მხოლოდ რამდენიმე წლიან ქრონიკას შემოგთავაზებთ. ეს გახლავთ 2004 წელი, როცა სააკაშვილმა პრეზიდენტის რანგში პირველად დაიკავა გაეროს უმაღლესი ტრიბუნა. 2007 წელი, როცა რუსეთ აგვისტოს ომამდე კონკრეტული წინადადებებით მიმართა და კონფლიქტის მოგვარების გზები შესთავაზა. თავად 2008 წლის გამოსვლა და ბოლოს შარშანდელი პრეზიდენტის ძირითადი გზავნილები კი უკვე ჩვენ სიუჟეტში. 2004 წელი საქართველოს ახლადარჩეული პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით პირველად გამოდის. პრეზიდენტის პირველი სიტყვები საქართველოს კონფლიქტების მოგვარების საკითხებს ეხება. ქვეყნის პირველი პირი მზადყოფნას გამოთქვამს, რომ აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის კონფლიქტი მხოლოდ მშვიდობიანი გზით მოგვარდეს. პრეზიდენტმა მაშინ 25 წუთი ისაუბრა და აქცენტები მოსკოვთან ურთიერთობების ახალი მექანიზმის ჩამოყალიბებაზე გააკეთა. სეპარატისტული რეგიონებისთვის ფართო ავტონომიების მინიჭების საკითხები პრეზიდენტმა პირველად სწორედ აქ ახსენა. საქართველო გთავაზობთ გეგმას. ეს იქნება სამეტაპიანი გეგმა. პირველი, ესაა ნდობის აღდგენა. თუ კონფლიქტის მოგვარება გვინდა, ჯერ ხალხი უნდა ენდობოდეს ერთმანეთს. მეორე, ესაა ზონების დემილიტარიზაცია. ამჟამინდელი მისია უფრო ინტერნაციონალური უნდა იყოს. და მესამე, ამ რეგიონებს უფრო ფართომასშტაბიანი ავტონომია უნდა მიუწეთ. აგვისტოს ომამდე ერთი წლით ადრე საქართველოს პირველი პირი გაეროს უმაღლეს ტრიბუნას ისევ იკავებს, თუმცა პრეზიდენტის ოპტიმიზმური განწყობა ამჯერად სინანულმა შეცვალა. გაეროს 63 სესიაზე სააკაშვილმა წუხილი გამოთქვა, რომ მცდელობის მიუხედავად რუსეთთან ურთიერთობა კვლავ პრობლემად რჩება. მეზობელი კი საქართველოს საშინაო საქმეებში ისევ ერევა. ამის მაგალითად პრეზიდენტს რუსეთის პროვოკაციული ქმედებების სარაკეტო თავდასხმები და გამოცხადებული სრული ემბარგო მოჰყავს. სააკაშვილი მზადყოფნას გამოთქვამს, რომ პრობლემა დიპლომატიურად მოგვარდეს. გაეროს მოუწოდებს სამშვიდობო პროცესის სრულ გადახედვას, რომელიც მოლაპარაკებების ფორმატის შეცვლამდე უნდა მივიდეს. ეგრეთ წოდებული სამშვიდობოები უნდა შეცვალონ ნეიტრალურმა ძალებმა, რომლებიც მშვიდობას და არაშექმნილი უსამართლობის სტატუსს დაუჭერენ მხარს. 2008 წლის 23 სექტემბერი რუსეთ საქართველოს ომიდან ერთი თვე გავიდა. გაეროს გენერალური ასამბლეის სესია მიხეილ სააკაშვილმა იმისთვის გამოიყენა, რომ სოფლიო თანამეგობრობისთვის შეეხსენებინა, როგორ დაარღვია რუსეთმა საერთაშორისო სამართლის პრინციპები და როგორ შემოიჭრა საქართველოს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. მიხეილ სააკაშვილმა რამდენიმე ინიციატივა გააჟღერა. მან გაეროს კონფლიქტის მოგვარების ქმედითი მექანიზმების შემუშავება შესთავაზა, რომელიც საქართველოს გააერთიანებს. კიდევ ერთი ინიციატივა კი ომის წარმოშობის და მიზეზების დამოუკიდებელ გამოძიებას ეხებოდა. მე გეკითხებით, როდემდე იქნება ასეთი სიჩუმე გაეროს მხრიდან? როდემდე აიტანს გაერო რუსეთის ძალადობას? გენერალური ასამბლეა დღეს დიდი გამოწვევის წინაშე დგას. მინდა მოგიწოდოთ დაგმოთ არა მხოლოდ შეიარაღებული აგრესიის ფაქტი, არამედ სუვერენული ქვეყნის მიმართ აგრესიის ნებისმიერი გამოვლინება. ეს კი უკვე 2012 წელია. ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკურ ასპარეზზე ერთი წლის გამოჩენილია. საპარლამენტო არჩევნებამდე კი ერთი თვე რჩება. მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა რამდენიმე ნაწილად დაიღო. შიდა პოლიტიკურ მდგომარეობასთან ერთად პრეზიდენტმა გარედან მომდინარე საფრთხეებზე ისაუბრა. მოახლოებულ არჩევნებს ქვეყნის პირველმა პირმა გადამწყვეტი უწოდა. ვიდრე არჩევნების თემა შეეხებოდა, მან ციხის სკანდალზე ისაუბრა. აღნიშნა, რომ მისი პასუხი იყო სწრაფი და მან ის გააკეთა, რაც დემოკრატიულ სახელმწიფო შეშვენის ყველა დამნაშავე პირი დაკავებულია. ვალდებული ვარ თქვენი ყურადღება გავამახვილო ქვეყნის გარედან გამოწვეულ საფრთხებზე. შიში არის ავტოკრატების უმთავრესი მახასიათებელი, ხოლო ნდობა დემოკრატების. მოდით ვენდოთ ჩვენს მოქალაქეებს, მოდით დავიცვათ ის ინსტიტუტები, რომლებიც მხარს უჭერენ აძლიერებან და ინახავენ ჩვენი არჩევანის თავისუფლებას და ღიაობას. მთელი ამ წლების განმავლობაში პრობლემებზე საუბრის და სხვადასხვა შეთავაზებული ინიციატივის პარალელურად ქვეყნის პირველი პირი ეკონომიკურ წინსვლაზეც აკეთებდა აქცენტს, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდეგ განხორციელდა. მიხეილ სააკაშვილი აცხადებდა, რომ ქვეყნის ეკონომიკა ვითარდება. უკვე ცნობილია, რომ მისი გამოსვლის მნიშვნელოვანი ნაწილი წელს უკვე დაეთმობა მცოცავ ანექსიას და იმ პროცესებს, რომელსაც რუსეთი საზღვრისპირა რეგიონებში ახორციელებს. თუმცა საგარეო საქმეთა სამინისტრო იმედოვნებს, რომ სააკაშვილი საგარეო გამოწვევების ნაცვლად აქცენტს საშინაო პოლიტიკაზე გააკეთებს. მართულ ხართებთან დაკავშირებით ასევე საუბარი მქონდა ჯონ კერისთან მიღებაზე, საკმაოდ დეტალური. კარგია, რომ ეუთოში ამერიკელების მისიამ გააკეთა ამაზე განცხადება, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელოთ მათთან მუშაობა, იმიტომ რომ ეს თემა, ეს მართულ ხართებ უკვე არის სერიოზული კრიზისის ნიშნები, სერიოზული შემოტევის ნიშნები ქართულ სახელმწიფოებრიობაზე. თემი გამოსვლის ტექსტი წინასწარ ექნება საგარეო სამინისტროს და მივიღებ მათგან ყველა
რეკომენდაციებს ასევე და გახსნილება შენიშვნებისთვის. ეს არის საერთოდ ყველა საერთაშორისო არენას მეთუმეტე სადაც ერთად ვართ ჩამოსულები. საგარეო სამინისტროს ჩამოყალიბდა ტრადიცია, რომ მიუხედავად პოლიტიკური ყევებისა, იქ არის სახელმწიფო აპარატი, რომელიც პრინციპში არის ჯანსაღი. რა მიიღო საქართველომ საკუთარ პრობლემებზე საუბრით ამ წლების განმავლობაში უმაღლესი ტრიბუნიდან? ექსპერტები და პოლიტოლოგები აცხადებენ, რომ გაეროს უმაღლესი ტრიბუნა ეს არის ერთ-ერთი შანსი, რომ ქვეყანამ საკუთარი მდგომარეობის შესახებ ღიად განაცხადოს და საჭიროების მიხედვით მსოფლიო თანამეგობრობის მხარდაჭერაც მიიღოს. ჩვენი ზოგადად უსაფრთხოების პრობლემები დამოკიდებულია რამდენად ყურადღებას გვაქცევთ. ესეთ გამოსვლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სწორედ ამ ზოლის მობილიზებისთვის. დღეს ეს კიდევ უფრო განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც რუსეთი ესეთ აგრესიულ ფაზაზეა გადასული. პირველ რიგში ეს არის საქართველოს უსაფრთხოების პრობლემების მოგვარებისთვის მნიშვნელოვანი და საქართველოს როგორც მნიშვნელოვანი ქვეყნის ასე ვთქვათ წარმოჩენისთვის საერთაშორისო საზოგადოებაში. ყველამ კარგად იცის, რომ ამ არაფერი შედეგი არ მოყვება. გაეროს გენერალურ ანსამბლეაზე გამოსვლა ელემენტარულად, ну, ეს როგორ გითხრათ, აი ისეა, მსოფლიო ყურადღება, თუმცა ყველამ ყველაფერი იცის უკვე მანამდე. ამიტომ ეხლა ეფექტი და მარგიქმედების კოეფიციენტი თუ გაინტერესებთ თქვენ, ამის არაფერი არ მოყვება. არაფერს არ შეცვლის ეს. უკვე წელს მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტის რანგში გაეროს ტრიბუნიდან ბოლოჯერი საუბრებს. საქართველოს პრეზიდენტმა გაეროს ტრიბუნას სულ რაჯერ გამოიყენა? მეცხრე საერთაშორისო საზოგადოებას ის უკვე წელს მიმართავს. საქართველოს პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა ნიუ-იორკში გაეროს შტაბ-ბინაში თბილისის დროით ღამის 2 საათზე იგეგმება. დიდი მადლობა ლევან ფოჩხუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.